Hättest du getraut? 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 Imistuis rom meri aravis ar kitkho ra aris tit gorian vin iqo Geronimo ert kitkho arasodesgan mikitkho chem zashas ikneb rame tsignida ikitkho imistuis rom meri aravis ar kitkho ra aris tit gorian vin iqo Geronimo nu gamshi me nu ganshi sqvas dugi ver shezeli rado marut mogzas sada churia ik ver ikneba sikete tsugi morshi shesqiskenats gaixede nu sheushli khels nu აურევ გზებს თუ არ გაცემ ცოდას ამი და გარგავ ბევრს ნუ გამში მე ნუ განში სხვას თუ კი ვერ შეძელი რადომ არ უთმოგზას ნუ გამში იმის გამო რომ არ ვარ შენაირი ნუ გამში იმის გამო რომ არ მაქვს ნაირი ნიღაბი და არ ვირგებ სადაც ვარ იმის მიხედვით ნუ მიყურებ შენეგეთი გამოხედვით თითქოს ჩემზე მეტი იციან ჩემზე მეტი ხარ სადაც არის ბაშკაცობა შენ ხომ მიგზედ მეტი ხარ სადაც არის სიმართლე შენ ხომ მიხარ მიდიხარ და სადაც ერთობა ყოველთვის სადღაც გარბი ხარ უსაკმური ხარ მთელი დღე უსაკმო ძიხარ და ვის რა უგრიდიკო იმის ძიებაში ხარ იწუნებ შედევრებს იწონებ ახლობლებს მაგრამ შენაირების ყურება უფრო მეც მანდომებს სურვილს მიძლიერებს მივაღწიო უფრო მეც პირობას გაძლევთ რომ გავაჩუმებ ფესენებს ნუ განში თუ კი გადავუსარი შენს ახლობელს რომელიც სამსაკმეს უკვე წლებია აკეთებს ნუ განში ამბიციის გამო მე ხომ ჩემ თავზე არაფერს ვამბობ ნუ გამში თუ მიყვარს სიმართლის ხმა აბა რა ქნა სხვა მანახე გზა როცა ეგრევაზი კაციდან 90-ის ხაბარ სხვება მოხდები მე ჩემი ლექსი არ მოხდება ის ამუდამოდ მტრიანთა როზე დარჩება იქ სადაც ჩემი ყველა ნაზრევი ინახება არ გასაჯუ არავინ ბოლოს ყველაგან იკითხება ერთ კითხო არასოდესგან მიკითხო ჩემს გაჩას იქნებ რამე წიგნი წაიკითხო იმისთვის რომ მერი არავის არ გითხო რა არის თითგორიან ვინ იყო ჯერონიმო ერთ კითხო